ეთერში და დადადა დაანძვირფასო მაყურებელო, უნიკარტის სახალხო დღეები დაიწყო. ძალიან ბევრი სიურპრიზი უამრავი გელოდებათ თქვენ პირადად. 9 დეკემბერს დაიწყო და 31 დეკემბრის ჩათვლით გაგრძელდება და ვინ თუ არა ჩვენი მშვენიერი ანა კოშაძე მოგვიყვება დეტალურად ყველაფერს იმ დეტალებთან დაკავშირებით, რაც არის დაკავშირებული უნიკარტთან. ასე რომ პირდაპირ გადმოვდივარ კითხვით შენთან ანა, რა გველოდება? ბარათ მომარჯვებული, სად გაიქცე გადაცემის შემდეგ? რა სიურპრიზები გველოდება? მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩვენი მოწვევისთვის. უნიკარტის დღეები უნიკარტის პარტნიორ კომპანიებში 9 დეკემბრიდან დაიწყო. ახლა გრძელდება დღეიდან უკვე უნიკარტის დღეები არის ფულევუში. და უნიკარტის დღეები გულისხმობს გაორმაგებულ ქულებს, სპეციალურად უნიკარტის ფლობელებისთვის ფასდაკლებას და აი ასეთ საყვარელი საჩუქრები იქნება მათთვის, ვინც უნიკარტს გაატარებს. უნიკარტის დღეები იქნება 6 კომპანიაში, როგორც უკვე აღნიშნე, დღეიდან არის 3 დღით ვულევუში, შემდეგ უკვე გაგრძელდება სათამაშოების მაღაზია თაქსელ ჭიტაში. აი რა კარგია ბავშვებისთვის, რომ არ დაივიწყეთ საყურადღებას. 3 დღით გვიმას პინძლებს ჭიტა. შემდეგ იქნება უკვე ალტა ოკეი ტექნიკის მაღაზია თაქსელი, ედრეს ჯგუფი ფის მაღაზიები, გერი ვებერი, ორსეი, ეტამი და არ გამომრჩეს, არ გამიხედებს ვერ გადავიტანე. სელია და ბოლოს უკვე დასრულდება ავეჯის მაღაზიათა ქსელში ბელჰაუსი 31 დეკემბრის ჩათვლით. მოდი ქრონოლოგიურად მიუყვეთ. მიუყვეთ. რაღან აღნიშნეთ, რომ დღეს იწყება არაჩვეულებრივი დღეები ვულევუში. ნინონოდია დაიწყო, უფრო სწორად ნინონოდია ვულევუს საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი არის ჩვენთან ერთად და რას გვთავაზობთ? ნუ ეს თემა შემიძლია საათობით ესე გაგრძელდება გისმინო და შემდეგ დავგეგმო ეთერის დასრულების შემდეგ ის მომავალში. შენ წარმოიდგინე რომ 14 წელია, შეიძლება მეტი ცოტა ვულევუში მუშაობ და მეც ესევე შემიძლია ჩამოვიდო ახლა ხელები და მოგიყვე დაუსრულებლად ყველაფერი რაც ჩვენთან ხდება. Ну, რა თქმა უნდა, იუნიკარტთან დიდი ხანია უკვე ვულევუ თანამშრომლობს პირველი დღიდან მე ვტყოდი და წელს გვაქვს აი დღეს ხვალდა ზეგ უნიკარტის მომხარებლები ორმაგ ქულებს მიიღებენ და გარდა ამისა, ვინ ჩენაძენს გააკეთებს ულევუში, მიიღებენ არაჩვეულებრივ აი ბრელოკებს. გადასარევი გოგოებისგან, რომლებიც ყველა მაღაზიაში დგანან ჩვენთან. ასევე არის იქ წარმოჩენილი თქვენი ბანერიც. რაც შეეხება ულევუს თვითონ, რა თქმა უნდა, ჩვენთან პირველში დაიწყო აქციები საახალწლო, რომელიც გასტანს 31-ამდე, 31-ის ჩათვლით აუცილებლად. მაგრამ ამას დროდადრო ემატება სხვადასხვა, აი როგორც დავუშვათ, დღეს ხვალდაზე იუნიკარტის დღეები იქნება, 17-ში არის ძიორის მომხმარებლებისთვის უპრეცედენტო აქცია, თავისი საღამოს ძალიან დიდი ივენთით. ეს იქნება ვულევუ, რომელიც პეკინზე მდებარეობს, პეკინის 17-ში მდებარეობს ვულევუში იქნება ძიორის მთელი დღე საოცარი რაღაცები, მხატვრები, ფოტოგრაფები, ნუ აი მთელი დღე იქნება დიჯეი და საღამოს დაგვიგვირდება ეს რაღაცა დიდი საზეიმო საღამოთი. და რა თქმა უნდა, ლანკომის მომხმარებლებისთვის 24-ში იქნება ასევე გუდვილის, აი ქავთარაძის გუდვილში მდებარე ვულევუში იქნება ასევე განსაკუთრებული აი ესეთი რაღაც დღე. მარტო ლანკომის არა, შეიძლება არმანის, ბიოთერმის, ლანკომის, აი ამ ჯგუფის წარმომადგენლების ჩამოსვლა, ვიზაჟისტების, სახისმოვლის სპეციალისტების, ასევე რაღაც განსაკუთრებული აქციები იმ დღეს იმ კონკრეტულ ფილიალში და ასე ჩამონათვალე ძალიან დიდია, ასე რომ მაგარეს მომხმარებლებო იჩქარდეთ. და რაღაცა სწორად არის შედგენილი გრაფიკი, ანა ძალიან მომწონს, იმიტომ რომ დღეს დაიწყო და გაგრძელდება 3 დღის განმავლობაში, შემდეგ 15-დან წორდები უკვე დავიმახსოვრე. როდესაც ჭიტაში და თვითონ ამ კომპანიების შერჩევა მოხდა იმის მიხედვით, რამდენ ნად აქტიურობენ ჩვენი მომხმარებლები ახალი წლის დღეებში ამა თუ იმ ქსელში და საჩუქრების ყიდვა ისეა შერჩეული, რომ საჩუქრების ყიდვა შესაძლებელია ამ 6 კომპანიიდან, როგორც მამაკაცისთვის, ასევე ბავშვისთვის, ქალბატონისთვის, არავინ არ დარჩება უსაჩუქროთვის, არავინ დარჩება უსაჩუქროთ, ნებისმიერი სქესის და ასაკის ადამიანისთვის შეუძლიათ შეერჩიონ და თან ისარგებლონ ამ ფასდაკლებას. ესე იგი 15-ში მოვდივარ ჭიტაში, მაგრამ ახალი წელი მოდის და თავლის ბაბუისი არის დაუსრულებელი. ყველა მივდივარ. ყველა მშობლის სანერვიულურაც არის, ეს არის სიაკი, რომელიც იწერებ. იწყო სახალწო ფუსფუსი. ჩვენ ყოველ კვირას გვაქვს ახალი კოლექცია, ამიტომ
მომხმარებელს თავაზობთ ძალიან ბევრ სიახლეს და რაც მთავარია ფართო არჩევანს. მინდა აღვნიშნო, რომ ჭიტაში ყველა პროდუქციას აქვს ეკოლოგიის ნიშანი და იგი შეესაბამება ევროპულ სტანდარტებს. რაც შეეხება 15, 16 და 17 დეკემბერს გელოდებით ჩვენთან და გაორმაგებულ ქულებთან ერთად ჭიტას ყველა მომხმარებელს საშუალება ექნება ისარგებლოს 20%-იანი ფასდაკლებით ჩვენ 7-ვე ფილიალში. მანამდე კი მინდა თქვენ ეს საჩუქრები გადმოგცეს. ძალიან დიდი მადლობა. ამას ქვია საჩუქრები თვითონ მოდის. მადლობა. აი მე ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთან ადრე მოდის. ე რა მაგარია. მე რომელსაც ხშირად ვიყენებ ქანის ბედნიერების სახეები და იცი რა, როდესაც უნიკატთან ეტარებს საახალწლო დღეებს, უ გაღიმებულიხარ მაინც და შეგიძლია თან ატარო. ღიმილით არიყლები, იმიტომ რომ როგორც ვთქვი და როგორც აღნიშნეთ, ძალიან ბევრი სურპრიზი ელოდება უნიკარგის მომხარებელს. მოდი რახან ვისაუბრეთ ბულებოზე, რახან ვისაუბრეთ ჭიტაზე, შემდეგი მაღაზიები რას გთავაზობენ კონკრეტულად და რა დღეებში იწყება უფრო დეტალური ინფორმაცია რომ მივაწოდოთ მაყურებელს. კი ბატონო, ჭიტას შემდეგ 15-დან როგორც ვთქვი 18-ის ჩათვლით თუ 17-ის ჩათვლით მეშლება 17-ის ჩათვლით იქნება ჭიტაში, შემდეგ 18, 19, 20 დეკემბერი იქნება ალტაოკეიში. ალტაოკეის ქსელი სულ ახლახანს შემოგვიერთდა და უკვე ტარდება უნიკარდი, ასევე შესაძლებელია უნიკარდით ალტაოკეის ქულებით თვითონ ალტაოკეის პროდუქტის შეძენა ადგილზევე ძალიან მარტივად, ამისთვის საკმარისია უბრალოდ ბარათის წარდგენა. აა, მანდ თან ლოგიკურია რამე მივხვდი. ხა ალტაოკეი ხვარი ბოლოს. მანამდე მთელი თვე რო აგროვებ გაორმაგებულს, უკვე ისეთი რაოდენობა გექნება დაგროვებული, რომ მიხვალ და შეიძლება წამოხვიდე რაღაცა ტექნიკის შეძენა კი ძალიან დაგეხმაროს. აი, ლოგიკურად მიდის მართალი. სამი დღით მოკლედ ალტაოკეი გვიმასპინძლებს მთელი ქსელი. ამის შემდეგ უკვე ადრეს ჯგუფის მაღაზიები იქნება. ესე იგი 18, 20 ალტაოკეია 21, 22 და 23 დეკემბერი. ორსე, როგორც წაღან თქვით, ორსეი, გერივებერი, ეტამი, სელიო. გამოგრჩეს არაფერი. შემოგთავაზებს გაორმაგებულ ქულებს, ფასდაკლებას და ბოლოს უკვე 6 დღე იქნება უნიკარდის ბელჰაუსში, ბელჰაუსის ფელქსელში. მომხმარებლები მიიღებენ ისევ გაორმაგებულ ქულებს, ფასდაკლებას და პატარა საჩუქრებს. და მერე უკვე შეხვალთ, ნახავ რამდენი ქულა დაგიგროვდა და თვითონ იქედან აიღებ რაღაც საჩუქარს. თუ მთელი წლის განმავლობაში აგროვებდი და ბევრი დააგროვე, ძალიან მნიშვნელოვანი და სასიამოვნო საჩუქრები შეიძლება მიიღოთ. სამ, ესე იგი შენ გაწერილი გაქვს მთელი თვე. სად მივდივარ ზუსტად? სამ დღე ხარ ოღონდ ერთი რაღაც არ უნდა გამომჩეს ნიშ ბრენდები შენთან. ო, არ უნდა გამოგჩეს, იმიტომ რომ ეს განსაკუთრებული ესე ვთქვათ სიახლეა, წინა საახალწოდ ესე ვთქვათ. და გარდა ამისა კიდე არ გამოგჩეთ რომ ეხა ესე წინასწარ ვერ ვიტყვი პატარა სიურპრიზია და მაგრამ აუცილებლად მომავალ წელსაც ისევე როგორც ყოველთვის ტრადიციულად ვულევო აუცილებლად შემოგთავაზებთ ახალ ახალ თქვენთვის ძალიან სასურველ ბრენდებს რომლის გამოც გიხდებოდათ დაუშვათ ფულის გატანება ლოდინი და ასე შემდეგ ეხლა შეგიძლიათ რომ შეხვიდეთ თავის ტესტერიანა და აგემოვნოთ მოსინჯოთ იმიტომ რომ ძალიან დიდი არჩევანია პატარა სურნელი და ნამდვილად იმიტომ რომ მე რომ მოვედი ვულევოში სამუშაოთ იყო აი რამდენიმე აი სადღაც 100 ამდე ბრენდი და უშოთ თავისი რამდენიმე პარფიუმით წარმოდგენილი და ეხა რო შევდივარ მე თვითონ ვიბნევი იმიტომ რომ ეს რიცხვი უსასრულოდ იზრდება და სუ წინ და წინ მივდივართ და ეს ნიშ ბრენდები ეხა რაღაც ახალი სიტყვაა ესე ვთქვათ პარფიუმერიაში და ჩვენც არ უნდა ჩამოვრჩეთ ხო და ძალიან ბუმია რამდენადაც ვიცი იცით რა არის გავიდა ის დრო როცა ყოველას უნდა და რომ დაუშვათ რაღაც ერთი კონკრეტული სურნელი ქონდა იმიტომ რომ მე მახსოვს რომ რაღაც ერთი არც ერთ ბრენდს არ ვაკნინებ აბსოლუტურად მაგრამ მახსოვს რომ ყოველას ერთ დღეს ესხა კალვინ კლეინის რაღაცა ერთი სუნამო ან ისიმიაკის რაღაცა ერთი სუნამო ან ძიორის რაღაცა კონკრეტულად აი ეს შანელის ალური და ასე შემდეგ ახლა უკვე ძალიან გვინდა ეხლა ყველა უნდა რომ რაღაცა განსაკუთრებული და ამის საშუალებას იძლევა ეს ნიშა ბრენდები განსაკუთრებით არის ესეთი მონტალი რომელსაც მე ხშირად ვახსენებ ხოლმე მაგრამ
არ შემიძლია გვერდი აუარო, იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ თქვენი საკუთარი სურნელი შექმნათ ამ ბრენდით და ეს არც ისეთი ბრენდებში ყველაზე საინტერესოა, ყველაზე სხვადასხვანაირი არომატი აქვს, ერთი და იგივე სულება არომატი ნამდვილადაა. ესე იგი, ამასობაში უკვე დავაგროვეთ, არ გავჩერებულ ვარ ხო? ანუ დავაგროვეთ გავორმაგებული. რაზე მუშაობ? გავორმაგებული ქულები, დავაგროვეთ გავორმაგებული ქულები იუნიკარდზე და ახლა დრო არის რომ უკვე დავაცხრეთ იუნიკარდის ვებგვერდს. ეს და შენი დახმარება ქოში მე გაჩვენებთ უკვე დაგროვებული ქულებით, რა ხშირად საერთოდ აი ესეთ შეკითხვით მომართავენ ხოლმე. აი ეს უნიკარდი კი მაქვს, მაგრამ რაში გამოვიყენ? ო, აი, აი ხარი, ის შეიძლება არ იცის, რაში შეიძლება უნიკარდის ქულების დახარჯვა. პატარა შესავალს გავაკეთებ, სანამ დეტალურად გაჩვენებთ ვებზე. ქულების დახარჯვა შესაძლებელია ონლაინ კატალოგში, რომელიც ჩვენს ვებზე მდებარეობს თუ არის. ხო, ახლა გაჩვენებთ მე თქვენ და ასევე რამდენიმე პარტნიორ კომპანიაში ადგილზე ვე. უბრალოდ ბარათის წარდგენით. გასაგებია. ახლა მე შევალ კატეგორიაში რაში დავხარჯო? უი, რა კარგია. აბა ჩვენს მოგვიგე კატეგორია მომწონს ყველაზე დიდი ყოველთვის რაში დავხარჯო? აქ არის უამრავი ჩამონათვალი კატეგორიებად არის დაყოფილი, სადაც შეუძლია საჩუქრის შერჩევა დიდს, პატარას, გოგოს, ბიჭს, ბავშვს, ყველას. მაგრამ თალკე გამოყოფ საახალწლო მაღაზიას. თემატურია, შევიდეთ. თემატურია. პირველივე ხდება ჩვენში. პირველი ხდება. კი ბატონო, 99 ქულად ნაძვის ხე მაგალითად. კი ბატონო, საახალწლო ნივთები აქვს არჩეული, აქაც ჩაშლილია, ესე ვთქვათ. ქალბატონები, მამაკაცები, ბავშვები და მოდი, მე უკვე არჩეული მაქვს და გაჩვენებთ როგორ ხო ჩანს ჩემი. კი, კი, ყველაფერს ხედავს მაგალითად. ახლა გავივლი ავტორიზაციას, აუცილებელი ავტორიზაციის გავლა იმისთვის, რომ მე შევძლო ქულების დახარჯვა. ვინც პირველად შედის გვერდზე, მათ უნდა გაიარონ რეგისტრაცია. კი ბატონო. რეგისტრაცია. ავტორიზაცია უკვე როდესაც რეგისტრაცია გავლილი გაქვს, ხელახლა შესასვლელად. ხელახლა შესასვლელად, როდესაც პირველად შედიხარ, გადიხარ რეგისტრაციას და შემდგომ უკვე პარალელი არავინ დაინახა. რამდენი ყლაიანება? რამდენი ყლაიანება? აბსურდს როგორ ვერ დავინახეთ? აც შევინახე აქ. ძალიან კარგი. აი, აქ უკვე ჩანს ჩემი ქულების რაოდენობა, ჩემი ბალანსი. მე მაქვს ამჟამად დაგროვებული 300 ქულა, გადავალ აქაც გაჩვენებთ. აქვე ჩანს ჯამში დაგროვებული ქულების რაოდენობა. შენი ხო? ჩემი. ჯამში. შემდეგ ანუ სულ რამდენი ქულა? ჯამში 15000 ქულა მქონდა დაგროვებული, ნუ დაარსების დღიდან. აქედან 12000-ზე ცოტა მეტი უკვე დავხარჯე. სხვა სხვა ნივთებში, მათ შორის კომუნალურებს ვიხდი ხოლმე ძალიან. ეს ის როგორი პრაქტიკული გაჭირვების ჟამს ძალიან პრაქტიკული, აი უცებ შემოგეშველება. აი მე მეგონა რომ ვიცოდი რაში იხარჯება და იმ სიაში არ ვიყავ, რომელიც აღნიშნე რომ არ ვიციო, კი მაქვს უნიკარდი, მაგრამ რაში დავხარჯე არ ვიცი, მაგრამ კომუნალურების ამბავი ნამდვილად არ ვიცოდი. მე მეგონა მხოლოდ საჩუქრებს არჩევა. აი ხომ აი დემონის კომუნალურებზე ნუ გადაიდეთ. ამახალი წლის წინ აგებარუმერია, აგებ ბავშვებისა და ბავშვებით. აი ვიპოვე ზუსტად თქვენი სასაჩუქრე ბარათებიც, ქალბატონო ნინო. აი ესეთი ხელნაკეთი დეკორაცია მინდა ახლა მე თქვენს თვალწინ შევიძინო, დავამატებ კალათში. ბატონო, ნახოთ თუ დაემატა კალათს. დაემატა კალათს. აი დაემატა ხო? და რამდენი ქულა უნდა დაახარჯოს? 19 ქულა. სადა კიდე გადარჩება? კიდე დარჩება. ესეთ ჩვენ ახლა საახალწლო განყოფილებაში შევედით, ასე ვთქვათ, მაგრამ აღნიშნეთ, რომ საახალწლოს გარდა არის ძალიან ბევრი მიმართულება და სფერო. ძალიან ბევრი მიმართულება და სფერო, მათ შორის რაც თავარი არის ვაუჩერები, რაც ძალიან კარგია, იმ კომფორტულია, იმ თვალსაზრისით, რომ საჩუქრადაც ძალიან კომფორტულია, თვითონ ადრესატმა თვითონ არჩევს თავისი გემოვნებით, რაც ანა, მე ვიპოვე ფანტასტიკ ორი 100 ხო დავხარჯეთ და დაგვრჩათ 191. ჯერ არა, ბოლომდე გაჩვენოთ. აა, თონჯინა ანა ვიპოვე სეხნია და უბრალოდ დაგრჩება ქულები ამისთვის. ერთი პატარა დეტალია, რაც მინდა აქაც რომ აღვნიშნო, აქ არის მიღების ფორმა და ჩვენ შეგვიძლია მივუთითოთ ჩვენი სერვის ცენტრებიდან მიღება, რომელიც რეგიონებში მდებარეობს და თბილისის მასშტაბით გვაქვს უფასო ადგილზე მიტანა. უი, რა კარგი. ანუ დაუშვათ სიტყვაზე ვთქვა, თუ ვინ მე ყიდ
ვუწოდულობთ ვულევუს სასაჩუქრე ბარათს თქვენთან. ამ ვულევუს სასაჩუქრე ბარათს მიუტანენ საფს. კი, აი ესე როგორც ახლა მე კედლის დეკორაციის შემთხვევაში ვქენი, ავირჩევდი ვულევუს სასაჩუქრე ბარათს, მიუთითებ ადგილზე. თქვენი კურიერი მოდის ალბათ ჩვენთან, ჩვენგან მიიღეთ. და უკვე შემძლია აქ მისამართით ჩავასწორო, დავაკორექტირო, ნუ ამ შემთხვევაში არ შევცვლი და მიუთითებ ყიდვას. Და დაახლოებით რამდენი დღე ჭირდება და დაახლოებით ჭირდება 5 სამშაბათ დღე, თუმცა ახალი წლის დღეებში ცოტა სტრაფ რეჟიმზე ვარ გადასული და 2-3 მაქსიმუმ 4 დღეში თუ ძალიან გეჩქარება თქვენ თვითონ საბად მივაკითხოთ, ესეც არ არის პრობლემა. ადა შეგვიძლია თან მივაკითხოთ კიდეც დაუშვათ თუ არ შეგვიძლია თუ ჩვენთვის ხო უფრო კომფორტულია დღეში და რომ მივიდეთ და მიიღება ამ შემთხვევაში შეგვიძლია მივაკითხოთ ასევე რეგიონებში შეგვიძლია კი რეგიონებში უნდა მივაკითხოთ სერვისებს. ეს იყო სულ. ზოგადად მაინტერესებს ამ უნივერსალურ დაგროვების ბარათს. რამდენი მოხმარებელი ყავს ამჟამად? ამჟამად უკვე სელფის ჯოხი კი პოვენ. შეიძლება ნეოდო. მინიმუმ 700,000 მეტი ბარათი გვაქვს გაცემული. ძალიან ბევრი მოხმარებელი ყავს და კატალოგიც უკვე 6 წელია რაც უნიკარდი ბაზარზეა და მოთხოვნებიდან გამომდინარე ნელ-ნელა იხვეწება. აქაც ამ შემთხვევაში საახალწყოდ ესეთი ყველაზე მოთხოვნადი ნივთების დასახელება ჩამონათვალი ამოვიღეთ და უკვე ისე მოვერგეთ ჩვენს მომხმარებლებს. ანუ რომ იცი ზუსტად გათვლილი ასე თქვა ეს ყველაზე მეტად რა არის მოთხოვნადი. სასაჩუქრე ვაუჩერი ვახსენეთ და მე მგონი მაყურებელს დაგვეთანხმება რომ ეს არის ძალიან კომფორტული მაშინ როდესაც გსურს საჩუქრის გაკეთება. ხომ ვულევუს ხომ აქვს მე ხშირად გამომიყენებია სასაჩუქრო გარდა იმისა რომ თქვენ აი დაუშვათ ვიღაცას გინდათ რომ საჩუქარი გაუკეთოთ და არიცით რა პარფიუმი ძალიან მოსახერხებელია ამ შემთხვევაში ამის გარდა აი დაუშვათ როცა დიდი დაწესებულებები არიან და აი საახალწოდ უნდა კომპანიას თავის თანამშრომლებს ან სარვა მარტოთ ან რაღაც სხვა დღესასწაულზე რაღაცა დიდი კორპორაციული დაუშვათ ფასდაკლება შეგვიძლია გაუკეთოთ მაგ შემთხვევაში ან მობძანდნენ და თვითონ დაუშვათ შემოგთავაზონ ძალიან არის მორგებადი ესე თქვა ესეთი რა ძალიან საჭირო ნივთია აი ეს არ ვიცოდი რო ჭიდასაც ქონდა სასაჩუქრე ვაუჩერი 20 50 ლარიანი და 100 ლარიანი ვაუჩერი ჩვენთან ნებისმიერ თანხა ანუ აი თანხა წერია და ნებისმიერი თანხა შეგიძლიათ რო ჩაწეროთ და ნებისმიერ თანხაზე გაიცემა ეს ორჩერი ნებისმიერ ფილიალში. ხო, ძალიან ესეთი მარტივია, კომფორტულია. ჭიტაზე თავდასხმისთვის ჩემი შვილები უკვე ემზადებიან. ასევე მე მგონია ნერვიულობა. იური კარდის ფულებით მოემზადე. შეიარაღებული. ხო, მე უნიკარდი. იცი რა, ძალიან ბევრი ინფორმაცია მივაწოდეთ ჩვენს მაყურებელს და მე კი დავიმახსოვრე და რიცხვებით მახსოვს. მართლა რომ მეძინოს და რომ გამოყვიცო ალბათ დღეს ზეპირეთ გეთქვი. ზუსტად მე ჩიტაში გადავდი. მაგრამ მაყურებელს ბუნებრივია აინტერესებს ალბათ დეტალური ინფორმაცია სად შეიძლება ნახოს უკვე ინტერნეტ სივრცეში ხო დეტალური ინფორმაცია ჩვენ ვებგვერდზე დევს და არის ჩამონათვალით თარიღებით და საერთოდ ნებისმიერი ინფორმაციის მოძიება ჩვენს ვებგვერდზე შეიძლება აქვე იმასაც დავამატებ რომ ძალიან ბევრი პარტნიორი კომპანია ყავს რომელსაც ყოველდღე მომხმარებელი არ სტუმრობს თუნდაც ავეჯის მაღაზიას ვთქვათ ეს არ არის პური რომ ყოველდღე შეხვი და იყიდო და ხანდახან ესე გამორჩებათ ხოლმე და ჩვენ ვებგვერდზე ყველა ჩამონათვალი ამ კომპანიების და შეუძლიათ ნახონ და თქვენც ასევე ნახოთ და იცოდეთ სად იცი რა მაგარიმების გადახდაც კი შესაძლებელია ნამდვილად მაგაზე არ დახარჯოთ მაკო არის პრაქტიკული ადამიანი ეხა კომუნალურები ჩაუჭდა ჭკუეში ეხა სიტი პარტიები რა წავა ხები ხო შევლენ და შეიძლება მე გამიკეთონ საჩუქარი ნახავენ მაგალითად ვულევუს ვაუჩერს მაგრამ ხო არავის არ მოაფიქრდება რომ სიტი პარკის ჯარიმები გადაგიხადოს და ამას თუ გადაუხდი შენ თავს სხვებისგან საჩუქრის ჯარიმის გარდა მომსახურების გადასახადიც არის. ხო, იმდენ რამეს წავაწყდით ხა ჩვენ უბრალოდ შეებრძანდით unicard.gz და ძალიან მარტივად ყველაფერს დეტალურად გაეცნობით. იმდენად მარტივი არის, აკა მე მგონი არავის დახმარება არ დაჭირდება. ყველაფერი ერთი ეგარ არის, აი ცოლის გამოწერა არა, მაგრამ საახალწლო მომსახურებების გამოწერა შეიძლება. თავის ბაბუა გამოძახე. უი, რა მაგარია. ჩვენ უკვე გავარკვიეთ ანამ რა არჩია საახალწლოდ მაკომა არჩია. ეს
Ես միշնալովանի է, շեմիսույանով տավրունդապի տրեկ ուամի շեմտեկ։ Հայպիտ։